მერიის მიერ შეძენილი ათასლარიანი კვიპაროსები ქართულ ბაზარზე 10-15 ლარი ღირს. ბარათაშვილის ქუჩაზე ერთი თვის წინ დარგული ძვირადღირებული კვიპაროსები კი უკვე გახმა. დავალება უკვე მიღებული აქვს დასუფთავების სამსახურს, ეკოლოგიური სამართლის ცენტრი პასუხისმგებლობას, თბილისის გამწვანების სამსახურს აკისრებს. ძვირადღირებული კვიპაროსების რეალური ფასის დადგენა ადგილობრივ ბაზარზე ვცადეთ. აღმოჩნდა, რომ პირამიდული კვიპაროსის ღირებულება თბილისში 10-დან 15 ლარამდე მერყეობს. ხის ფასი სიმაღლესთან ერთად იზრდება. ჩვენ მაგალითად ვყიდით 15 ლარად. აი რო გითხრა, საშუალო ფასია ჩვენი. დანარჩენი ძვირად ყიდიან ეგენ. საერთოდ კვიპაროსების ფასია მეტრა 10 ლარი, სტანდარტია, ასე ითვლება, მაგრამ ნუ დიდი პარტიის აღებაში დაკლება შეიძლება თანხის და ყველანაირად მოლაპარაკება. და 7 ლარად, 8 ლარად და შეიძლება. აგრონომების ინფორმაციით კვიპაროსი ქუჩაშიც ადვილად ხარობს და განსაკუთრებული მოვლაც არ სჭირდება. მთავარია ჩარგვისთანავე რამოდენიმე დღის განმავლობაში წყალი მიეცეს, რომ თესლი გაიდგას და მიწა შეეთვისოს. მე რო კი ყველანაირად ბუნებრივი მორწყვითაც უკვე თვითონ გაძლებს და გაიხარებს. კვიპაროსის მაქსიმალური ფასი სანერგემოურნეობაში 100-150 ლარია. კვიპაროსი ყველაზე კარგი ხარისხის ალბათ 100-დან 150 ლარამდე იმერყევებს. ათასლარიანი კვიპაროსები, რომელიც ბარათაშვილის ქუჩაზე სულ 120 დაირგო და საერთო ღირებულებამ 225000 ლარი შეადგინა, უკვე გამხმარია. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, მერიამ ხეების მოვლა დაავალა დასუფთავების სამსახურს, რომლის თანამშრომლებს მცენარეების მოვლის არც კომპეტენცია და არც ვალდებულება არ აქვთ. ეს არის კიდევ ერთი კორუფციული დანაშაული და ის რომ გრინ სერვისს თხოვენ პასუხს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ეს არის გაუგებარი, იმიტომ რომ გრინ სერვისი თუნდაც თავის პროდუქციას მილიონ ლარად შეაფასებს. შენ რატო ყიდულობს ამას, როცა იცი რომ აღნიშნული პროდუქცია უფრო ნაკლები ღირს? თბილისის მერია ათასლარიან გამხმარ კვიპაროსებზე კომენტარს არ აკეთებს. შეკითხვაზე უზრუნველყოფს, თუ არა გრინ სერვისი ბარათაშვილის ქუჩაზე ახალი ხეების დარგვას, პასუხი ვერც მერიისგან და ვერც კერძო კომპანიისგან ვერ მივიღეთ.